მოგესალმებით ბავშვებო, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ბერძნული კოლონიზაცია. სანამ უშუალო დავიწყებდე საუბარს ამ საკითხზე, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიწყებთ სრულიად ახალ თავს. ეს არის ანტიკური ხანა და გვიან ანტიკური ხანა. Რას ნიშნავს ანტიკური ხანა? სიტყვა ანტიკური ძველი ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ძველს და ეს სიტყვა მიემართება ბერძნულ რომაულ ცივილიზაციას, რომლის ნაკოფსაც დღემდე იმკის კაცობრიობა. Და რატომ? იმიტომ რომ სწორედ ანტიკურობის დამსახურებაა, რომ მან შვა თავისუფალი ადამიანი, დემოკრატიული წყობა. მან მოიტანა უზენაესობა კანონის წინაშე და ასევე ასპარეზი გაუხსნა ადამიანის თავისუფალ აზროვნებას, რომლის შედეგი არის ფილოსოფია, ლიტერატურა და ხელოვნება. Antikuroba su randomime periodat iqopa, es aris sami periodi, elinuri periodi, zveli tseltavrisit merve, meotxe saukuneebi, elinisturi periodi, zveli tseltavrisit meotxe da pirveli saukune, da romauli periodi, zveli tseltavrisit pirveli saukune, vidri akhali tseltavrisit meokse saukunebde. Tkentis upro kargat gasagebi ro gaxtat elinuri rodesats gaigebt sitqva, elins, elini nishnavs berdzens, elada nishnavs saberdznets da es ari periodi როდესაც საფუძველი ეყრება ბერძნულ ქალაქ სახელმწიფოებს, ეს არის დრო ბერძნული კოლონიზაციისა, ბერძენ-სპარსელთა ომებისა, ალექსანდრე მაკედონელის იმპერიის ჩამოყალიბებისა. რაც შეეხება ელინისტური, ელინისტური პერიოდი იწყება, როდესაც გარდაიცვლება ალექსანდრე მაკედონელი, ვიდრე რომის იმპერიის დაარსებამდე და რომაული პერიოდი ალბათ თქვენთვის უკვე გასაგებია, ეს არის დრო, როდესაც ასპარეზზე გამოდის რომის იმპერია ვიდრე მის და დაცემამდე. საქართველო და ელინისტური სამყარო რა ურთიერთობაში იმყოფებოდა საქართველო ელინისტურ სამყაროსთან? Მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ძველი ცივილიზაციები ეგვიპტე და შუა მდინარეთი ჩამოყალიბდა მდინარის პირას, მაგრამ რაც შეეხება ბერძნებს, მათზე ამბობენ, რომ ისინი ზღვის აღზრდილები არიან, იმიტომ რომ ზღვაზე იყო სწორედ ამოკიდებული, თუსა ჩამოყალიბდებოდა და როგორ ჩამოყალიბდებოდა მათი სახელმწიფო, როგორ იქნებოდა ბერძნების საქმიანობა, ესე ზღვაზე იყო დამოკიდებული. Სხვა აკრავს დასავლეთ საქართველოსაც და ქონდა თუ არა ამას მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის, ამას გავიგებთ სწორედ ამ გაკვეთილზე. ბერძნებმა კოლხეთის ტერიტორიაზე შექმნეს ქალაქ სახელმწიფოები და ასევე საკითხავია, მარტო ჩვენ ქვეყანაში დაცურავდნენ თუ არა ბერძნები და ჩვენ ქვეყანაში ვაჭრობდნენ, თუ სხვა ქვეყანაშიც დაცურავდნენ ისინი და სხვა ქვეყანაშიც ვაჭრობდნენ. Სწორედ ჩვენ ვიმოგზაურებთ ახლა დღეს საბერძნეთში და ამ კითხვებზე პასუხს გავცემთ აუცილებლად. ბერძნული კოლონიზაცია რა მოვლენაა ეს, რა ისტორიული მოვლენაა? ეს მიმდინარეობდა ძველი წელთაღრიცხვით მერვე მეექვსე საუკუნეებში და ეს იყო პროცესი, როდესაც ადამიანთა გარკვეული ჯგუფი ტოვებდა თავის საცხოვრებელს და ხმელთაშუა ზღვისპირეთისა და შავი ზღვისპირეთში გადადიოდა საცხოვრებლად. ახალ ადგილს ეძებდა იმისათვის, რომ იქ დამკვიდრებულიყო. Ადგილი, ქალაქი, რომელსაც იგი ტოვებდა, მას ეწოდება მეტროპოლია, ხოლო ახალ დაარსებულ ქალაქს ეწოდება კოლონია. Რა იყო მიზეზები ბერძნული კოლონიზაციის? Სულ რამდენიმე მიზეს ასახელებენ და მეც მინდა გითხრათ ეს მიზეზები. Პირველი ის იყო, რომ საბერძნეთს არ ჰქონდა ხორბლისა და მარცვლეულის საკმარისი მარაგი, რითაც იგი მოახდენდა თავისი მოსახლეობის გამოკვებას. მეორე მიზეზი ის იყო დემოგრაფიული, ანუ ხალხი გამრავლდა და უნდოდა ტერიტორიების ათვისება. მესამე მიზეზი ბერძნული კოლონიზაციისა გახლავთ პოლიტიკური შიდა დაპირისპირებები, რომელიც პოლისებს შორის მიმდინარეობდა და დამარცხებული პოლისი იძულებულია დატოვოს თავისი ტერიტორია და ეძებოს ახალი საცხოვრებელი. მაგრამ საინტერესოა, რომ სანამ ბერძნები დაიწყებდნენ კოლონიზაციას და ახალი ტერიტორიების ათვისებას, მანამდე საცხოვრობდნენ ისინი. ისინი ცხოვრობდნენ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, თქვენ ხედავთ ახლა ამას რუკაზე. ბალკანეთის ნახევარკუნძულის გარდა ისინი ცხოვრობდნენ ეგეოსის ზღვაში და ხმელთაშუა ზღვისპირეთის აღმოსავლეთ ნაწილში. თავდაპირველად ბერძნებმა ერთიანი სახელმწიფო არ ქონიათ. ბერძნებს ცალკეული ქალაქ სახელმწიფოებისაგან შედგებოდა, რომელსაც პოლისი ეწოდებოდა. ეს პოლისები ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი იყო, იმიტომ რომ დამოუკიდებლად ჭრიდნენ ფულს, ყავდათ მეფეები, დამოუკიდებლად იღებდნენ კანონებს. ერთადერთი რაც პოლის აერთიანებდა, ეს იყო მხოლოდ კულტურა და რელიგია და ენა. დანარჩენ შემთხვევაში ისინი იყვნენ დამოუკიდებელი და სწორედ ასეთი პოლისებისაგან, წარგზავნილებისაგან არსდებოდა კოლონია. შეკითხვას თუ რამდენი მიმართულები წარიმართა, უკვე გითხარით კიდევაც, რომ ხმელთაშუა ზღვისპირეთში დაარსდა კოლონიები, დაარსდა ასევე შავი ზღვისპირეთში და შავი ზღვისპირეთის მიმართულებით შავი ზღვისპირეთში სამი მიმართულები წარიმართა ეს კოლონიზაცია. ეს იყო ჩრდილოეთით, სამხრეთით და აღმოსავლეთით. აუცილებლად მინდა შევხედოთ რუკას და თქვენთან ერთად მე მინდა ჩამოთვალო სულ რამდენიმე კოლონია, მნიშვნელოვანი კოლონია. რა თქმა უნდა, ყველა კოლონიას ვერ დავასახელებთ, ვერ მოვასწრებთ, მაგრამ მნიშვნელოვანი კოლონიები მინდა რომ თქვენთან ერთად
ჩამოვთვალოთ. ჯერ ყურადღება მინდა მივაქციოთ ბავშვებო რუკაზე. აფრიკაში თუ ხედავთ, მათ დაარსეს ნავკრატისი, მაგრამ აქ დიდხანს ფეხი ვერ მოიკიდეს, იმიტომ რომ ეგვიპტელმა ფარაონების გამო. შემდგომ ხმელთაშუა ზღვის პირეში თანამედროვე იტალიის ტერიტორიაზე ისინი არსებენ ისეთ მნიშვნელოვან კოლონიას, როგორიც გახავთ სირაკუზა, ნეაპოლი, თუმცა ისინი ძალიან შორს მიდიან ჩრდილოეთით, ხმელთაშუა ზღვის პირეთის ჩრდილოეთით და თანამედროვე საფრანგეთის ტერიტორიაზე მასილია დაარსეს მათავიანთი კოლონია, ანუ თანამედროვე მარსელი. ეხლა რაც შეეხება შავი ზღვის პირეთში, შავი ზღვის პირეთში თუ დაუკვირდებით ჩრდილოეთითა და აღმოსავლეთით არის მიმართულება ნაჩვენები, სადაც ბერძნული კოლონიები დაარსდა. ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ბავშვებო არის შემდეგი, რომ რა ურთიერთობა არსებობდა მეტროპოლიასა და კოლონიას შორის? სხვადასხვანაირი ურთიერთობა არსებობდა და ჩვენ ეხლა დღეს გავიგებთ ამას. კერძოდ, ჩრდილოეთში ეს კოლონიები, რომელიც დაარსდა, ის იყო ოლივია, პანტიკაპეონი, ფანაგორია, ხერსონესი. ესენი აქ ცხოვრები ხალხი განვითარების დონით ძალიან დაბალ დონეზე იყვნენ ბერძნებთან შედარებით, რა თქმა უნდა. აქ საუბარი არის კულტურული, სოციალური, ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ამიტომ ბერძნებმა აქ თავიანთი დამოუკიდებელი სახელმწიფოები ჩამოაყალიბეს და ამ ტერიტორიაზე ძველი წელთაღრიცხვით მეხუთე საუკუნეში ჩამოყალიბდა ბოსფორის სახელმწიფო. რაც შეეხება აღმოსავლეთით, კერძოდ კოლხეთის ტერიტორიაზე, ეს არის დასავლეთ საქართველოს ტერიტორია, დაარსებული კოლონიები იყო შემდეგი: დიოსკურია, თანამედროვე სოხუმი, რუკაზე მინდა რომ დააკვირდეთ ამას ძალიან კარგად, ეს იყო გიენოსი, ოჩამჭირე და შემდეგი იყო ფაზისი, იგივე ფოთი. კოლხეთის ტერიტორიაზე მე მინდა გითხრათ, რომ ბერძნებმა დამოუკიდებელი სახელმწიფო ვერ ჩამოაყალიბეს, იმიტომ რომ კოლხები განვითარების დონით თანაბარ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ ბერძნებთან, თანამშრომლობდნენ და თანამშრომლობითი გაცვლითი ვაჭრობა ჰქონდათ. ამბობენ კიდევაც, რომ ბერძნული კოლონიზაციის ცენტრსაც კი წარმოადგენდა კოლხეთი. მიარშემელი არ თქვა შავი ზღვის სამხრეთ ნაწილში დაარსებული ბერძნების მიერ კოლონიას, არის ტრაპეზუნტი თანამედროვე თურქეთის ტერიტორიაზე. სანამ ბავშვებს დაარსებდნენ ბერძნები კოლონიას, მანამდე ისინი რჩევას ეკითხებოდნენ ვიღაცას იმისათვის, რომ სად უნდა დაარსებულიყო კოლონია. ჩვენ გავიგებთ ახლა, ვისთან მიდიოდნენ და ვის ეკითხებოდნენ ისინი ამ რჩევას. სურათში ძალიან კარგად ხედავთ, რომ ქალაქ დელფოში არსებობდა ორაკული. ორაკული არის წინასწარმეტყველი, ორაკული ასევე ითარგმნება როგორც თვითონ წინასწარმეტყველება, ანუ იმიტომ რომ ნიშნავს ვამბო. იქ იჭდა მისანი ქალი პითია. მისანი ალბათ იცით, რომ არის წინასწარმეტყველი, ხო? Ну თანამედროვე გაგებით შეიძლება თქვა ჯადოქარი, მაგრამ ну ბერძული გაგებით ეს არის წინასწარმეტყველი. ბერძნები მიდიოდნენ, სურათზე ძალიან კარგად ჩანს ეს და ეკითხებოდნენ, სად დაარსებულიყო კოლონია. რამდენიმე პირობა უნდა იყო საჭირო, რომ დაეკმაყოფილებინა კოლონიის დაარსებისათვის. პირველი მიზეზი ეს იყო, რომ აუცილებლად ზღვით ადვილად მისადგომი უნდა ყოფილიყო, ასევე ნაყოფიერი მიწა უნდა ქონოდა, მტრებისაგან ადვილად დასაცავი უნდა ყოფილიყო და კოლონიას აუცილებლად უნდა ქონოდა ბავშვებო სასმელი წყალი. ბერძნები ძალიან კარგი ნაოსნები იყვნენ, მაგრამ თავდაპირველად ისინი ერიდებოდნენ შავ ზღვაში ნაოსნობას და რატომ? არასტუმართ მოყარე ზღვას ეძახდნენ შავ ზღვას. იმიტომ რომ კუნძულები არ ქონდა და გაცილებით უფრო ცივი იყო ვიდრე ეგეოსის ზღვა. შემდგომ, როდესაც დასჭირდა და დაიწყეს დაზვერვა ამ შავი ზღვის, მიხვდნენ რომ ეს ძალიან კარგი ზღვა იყო და სტუმართ მოყარი ზღვა დაარქვეს, ანუ ეს ითარგმნება როგორც ევქსინოს პონტო. თუ თქვენ რუკაზე შეხვდებით პონტოს ზღვას, აუცილებლად უნდა მიხვდეთ, რომ ეს იგივეა ჩვენთვის შავი ზღვა. ეხლა საინტერესო, რა ურთიერთობაში იმყოფებოდა საქართველო ბერძნებთან. მე მინდა შეგახსენოთ ჯერ კიდევ ბერძნებისა და კოლხების ურთიერთობა ძალიან ადრე, როდესაც არსებობდა მითი არგონავტების შესახებ. თქვენ მხოლოდ ეხლა სურათს ხედავთ და ამ სურათით მინდოდა თქვენთვის შემეხსენებინა, თორე მითი არგონავტების შესახებ უკვე მრავალჯერ მოგისმენია და მე აღარ შეგაწყენთ თავს ამის მოყოლით. უბრალოდ სურათით მინდა შემეხსენებინა, ამ სურათზე ძალიან კარგად ჩანს, სადაც მედია აძინებს გველს და იასონი იპარავს ოქროს საწმის. სწორედ ოქროს საწმისი არის ის თავარი, რითაც მიხვდა, რომ კოლხეთი იყო ოქრო მრავალი. მაგრამ ეხლა გავიგოთ კოლხეთში რა რესურსები არსებობდა, რის გამოც საბერძნეთს ჰქონდა მასთან ურთიერთობა, რა შედიოდა და რა გაქონდა იქიდან. მანამ ასევე მინდა გითხრათ, რომ თუ გახსოვთ წინა გაკვეთილებიდან, მე ვახსენე კოლხა თქვენთან. ეს იყო პირველი ქართული სახელმწიფოები, დიაოხი და კოლხაზე როდესაც ჰქონდა საუბარი. ასევე ვახსენე თქვენთან, რომ ძველი წელთაღრიცხვით მერვე საუკუნეში სკვითებთან და კიმბერიელებთან დაპირისპირების შედეგად კოლხამ არსებობა შეწყვიტა. როგორ გესმით ფრაზა კოლხამ არსებობა შეწყვიტა? ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანად მოისპო მთელი სახელმწიფოებრივი ინსტიტუტი. არა ბავშვებო, კოლხას ადგილას წარმოიშვა სწორედ ის ქართული სახელმწიფო, როგორიც არის კოლხეთი, იგივე ეგრისი, თანამედროვე გაგებით დასავლეთ საქართველო და სწორედ მასთან ქონდა ურთიერთობა საბერძნეთს. თუ რა რესურსი არსებობდა კოლხეთში, ამას თვითონ ბერძენი ისტორიკოსებისაგან გავიგეთ, რადგან მათ აქვს წერილობა
რამდენობითი წყაროები ამ საკითხთან დაკავშირებით და რამდენიმე წერილობით წყაროს გავეცნობით. ძველი ბერძენი გეოგრაფი სტრაბონი კოლხეთის შესახებ წერს. თუ როგორ სახელგანთქმული იყო ძველად ეს ქვეყანა, ანუ კოლხეთი, ამაც ხატყობენ მითები, რომლებიც მოგვითხრობენ იასონის ლაშქრობაზე. ამ სამეფო სიმდიდრე ოქროთი ვერცხლითა და რკინით იყო ნამდვილი მიზეზი ამ ლაშქრობისა. Ну გასაგებია რომ აქ იგულისხმება არგონავტების მითი არის საუბარი. მეორე ბერძენი ისტორიკოსი აპიანი ამბობს. კავკასიონიდან გამომდინარე მრავალნაკადულს უჩინარი ოქროს ქვიშა ჩამოაქვს. ადგილობრივი მცხოვრებლები სქელმატყლიან ცხვრის ტყავს დებენ და აგროვებენ ქვიშას, რომელიც ამ ტყავებზე რჩება და ალბათ ამგვარივე იყო აიეტის ოქროს საწმისიც. ბერძენი ისტორიკოსი და გეოგრაფი სტრაბონი დასკვნა ბოლოში გავაკეთოთ. კოლხეთში მიმდინარეებს ჩამოაქვთ ოქრო, რასაც ადგილობრივები დახვრეტილი ვარცლებით აგროვებენ. ქვეყანაში ტკბილი ნაყოფები იცის, გარდა თაფლისა, ის მეტად მწარია და მოიპოვება გემთსაშენი ყოველივე მასალა, რადგან იზრდება აქ მრავალი ტყე და მდინარეებითაც ჩამოიტანება. ამუშავებენ ბლომად სელს, კანაფს, ცვილს, ფის, ხოლო სელის დამუშავება განთქმულიც არის ქვეყნის გარეთაც კი გააქვთ. ამ წყაროებიდან ბავშვებო მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც უნდა ამოკრიფოთ, ის გახავთ წიგნში არის ეს წყაროები და მინდა აუცილებლად წაიკითხოთ, რომ რესურსი, რომელიც ჰქონდა კოლხეთს, ეს არის უპირველეს ყოვლისა ოქრო, ეს არის ხეტყე, იმიტომ რომ ბერძნების გემჩენებლობისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ მასალას, ასევე თაფლი, სელი, ცვილი, რომელიც გადიოდა კოლხეთიდან. მეორე ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე ასევე ამბობს, რომ მხოლოდ კოლხები და ეგვიპტელები ამუშავებდნენ სელს ერთნაირად, მინდა ოდნავ გადაუხვიო ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე, აი სწორედ ამაზე დაყნობით, რომ კოლხები ეგვიპტელების მსგავსად ამზადებდნენ სელს, ფიქრობდა, რომ კოლხები ეგვიპტელების შთამომავლები იყვნენ, თუმცა ეს რა თქმა უნდა მოსაზრება არა დამტკიცებული. ბერძენი ისტორიკოსი ფსევდოქსენოფონტი ასევე ამბობს, თუ რომელიმე ქალაქი მდიდარია გემთსაშენი ხეტყით, სად გაასაღებს მას, იგი თუ არ მიაღწევს შეთანხმებას იმასთან, ვინც ზღვაზე ბატონობს, საუბარია საბერძნეთზე. და თუ რომელიმე ქალაქი მდიდარია რკინით, სპილენძით ან სელით, სად უნდა გაასაღოს, მან იგი თუ არ დაითანხმა ის, ვინც ზღვაზე ბატონობს. ხოლო გემები ხომ სწორედ ამისაგან იქნება, ერთისაგან იღებს ხეტყეს, მეორისაგან რკინას, მესამისაგან სპილენს, მეოთხისაგან სელს, მეხუთისაგან ცვილს, გარდა ამისა ნებას არ დართავენ ყოველივე, სხვა ადგილას გაიტანონ. აქაც ამ წერილობითი წყაროებიდან ჩვენ ვიგებთ, რომ საბერძნეთთან ჰქონდა მჭიდრო ურთიერთობა. გარდა ამ წერილობითი წყაროებისა, არსებობს თუ არა სხვა დამადასტურებელი ფაქტი ბერძნებისა და კოლხების ურთიერთობისა. რა თქმა უნდა, ბავშვებო, არქეოლოგიური გათხრების შედეგად ნაპოვნი არის უამრავი არტეფაქტები და თქვენ წინაშე წარმოდგენილი გახავთ უპირველესად ამფორები. რა არის ამფორა? როგორც ხედავთ სურაზე, ეს არის ორსახელურიანი თიხის ჭურჭელი, წვრილწვეტიანი, და ეს ჭურჭელი გამოიყენებოდა ძალიან თხელი სითხის, ამ შემთხვევაში ღვინისა და ზეთის გადასაზიდად და ასევე მარცვლეულის გადასაზიდად. ერთ-ერთი საინტერესო ფაქტიც მინდა გითხრათ, რომ პირველად ბერძნები საქართველოში გაეცნენ ხოხობს. მოგეხსენებათ, რომ ხოხობისაგან დამზადებული საკვები დღეს არამხოლოდ მაშინ წარმოადგენდა დელიკატესს და ფუფუნებისაგანს, არამედ დღესაც არის ფუფუნებისაგანი და აქედან გამომდინარე ხოხობი გაქონდათ ბერძნებს საქართველოდან. კოლხების სამეფო დედაქალაქს ბერძნები უწოდებდნენ ქუთაიას და აგრეთვე შედეგები ვილაპარაკოთ რა იყო ბერძნული კოლონიზაციის. განვითარდა ვაჭრობა, მეურნეობა, ხელოსნობა და ასევე სხვა ხალხები გაეცნენ ბერძნულ კულტურას. თვითონ ბერძნებიც გაეცნენ სხვა ხალხების კულტურას და მოხდა კულტურების ურთიერთგაცვლა. ბერძნული კოლონიზაციის დროს საფუძველი ჩაეყარა ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, კერძოდ ფულის რკინის მონეტა გაჩნდა, პირველი სადაც გაჩნდება ბავშვებო ლითონის მონეტა. ეს გახავთ ლიდია, მცირე აზიის ქალაქი ლიდია, რომელზედაც მე უკვე გელაპარაკეთ. ზედ არის გამოსახული ლომის თავი, ხოლო რაც შეეხება ათენის მონეტას გამოსახულია ბუს თავი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი ის გახლავთ, რომ კოლხეთის ტერიტორიაზე ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში პირველად მოიჭრა ლითონის ფული, რომელსაც კოლხური თეთრი, იგივე კოლხური ვერცხლი ეწოდება. ფულის მოჭრას დამეთანხმებით ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს არსებობის ერთ-ერთ ნიმუშად ჩაითვლება. დავალება, რაც მინდა მოგცეთ ბავშვებო, არის შემდეგი: მინდა, რომ ჩვენი გაკვეთილი გახდეს ცოტა სახალისო და დავალებაც იყოს სახალისო. თქვენ ხედავთ, რომ თქვენთვის შევქმენი კომიქსი. მინდა რომ დაგავალოთ შექმნათ კომიქსი. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ იცით ამ როგორ კეთდება კომიქსი, მაგრამ თუ ვინმე არ იცის, ინტერნეტში 3-4 წუთიან ვიდეოა, სადაც ძალიან მარტივად აიხსნება თუ როგორ შექმნათ კომიქსი. ჩემი ინტერპრეტაციით კომიქსზე წარმოდგენილი გახავთ ორი მეგობარი
და შევაჯამე მათ შორის კითხვა პასუხის რეჟიმში, თუ რა არის ბერძნული კოლონიზაცია, როდის დაიწყო, რამდენი მიმართულებით განვითარდა, სად განვითარდა და რა იყო შედეგი ბერძნული კოლონიზაციისა. მე იმედი მაქვს, რომ თქვენთვის სახალისო იქნება ამ დავალების გაკეთება და ბევრი თქვენგანი ამას შეასრულებს. მე მინდა აქ დავამთავრო საუბარი ბერძნულ კოლონიზაციაზე. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.